Თუმცა არის ჩემი მოსწავლე, პირველად როგორც კი მოვისმინე დიაგნოზი დავუსვი მაშინვე. ჩემი მეორე დედა გაიცალი. არ არის თითქმის ამოცანა, რომელზეც თითქმის ნუცა რომ მე ეს არ შემიძლია. ვთქვათ ვოკალი, ხო? მიდი ცოტა ქადაკე. ი საერთოდ ქართველებისგან მე არაფერი არ მეკვირს, ეს არის უნიჭიერესი ერი, მაგრამ მათ შორისაც არსებობენ გამორჩეული ადამიანები და ასეთია ნუცა ბუზალაძე. პირველი გამოსვლა ჩემთვის იყო განსაკუთრებით ყველაზე დასამახსოვრებელი, იმიტომ რომ ისიც მახსოვს მე-15 ნომრად გამოვედი და ვიმღერე ის სიმღერა, რომელსაც ვღეროდი 13 წლის ასაკიდან და მქონდა ძალიან კარგად მორგებული და ვიცოდი ამ სიმღერით რა შესაძლებლობებს ნახავდა ახალი მაყურებელი. ყველამ ვიცით, რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი იყო სწორედ ის, რომ პირველ რიგში წარმოადგინე საქართველო იურმალოს და შემდეგ ის, რომ გავიმალე. დასკვნებული ვიყავი, რომ ეს ადამიანი გაიმარჯვებდა. სწორად მიკეთა ყველაფერს ჩემი პროდიუსერები, ძალიან დიდი დამსახურებაა მათი ჩემი გამარჯვება, რა თქმა უნდა. თუმცა აქვს ის, რაც ჭირდება მომღერალს, ის მუხტი, ის ენერგია და მეც ვამბობ, რომ ბიბლში არ არის ნორმალური ნამდვილი ცუნამია. როცა თავიდან ჩავიდა, რა თქმა უნდა, ალექსანდრე ზიმა რქვა, რომ ეს სცენაზე ავა და იქიდან ალბათ ბომბს გესხისა. რო გავიდე, სუფერთეტები ამ წის კიბერზე ჩამოდიდი, დავიწყე კივილი. ბოლოს კივილი ისმის მუცასე. და კადრი არის აი მამლიჩა დროშით რო. ხო, ოღონდ დროშით ავსთი ერთმანეს, იმიტომ რომ ის ერთად დაბნეული ჩამოდიოდა, აი მეც დაბნეული ვიყავი და აღარ ვიდა. ჩამოედი და უცბად თელმა საქართველოს შემიყარა. ეს არის ყველაზე დიდი ჯილდო, რაც შეიძლება მომღერალს ერგოს.